შემდეგი მონაწილე გუნდი ჭიათურიდან შავი ოქრო. ჭიათურა მართლაც ერთადერთი განუმეორებელი და ხშირად გასამეორებელია. ამიტომ თქვენს წინაშია ქალაქ ჭიათურის გუნდი შავი ოქრო. ხო, ხშირად გეიმეორი არ დაგავიწყდეს. ბიჭო, მაგრე რო ლაპარაკობ ახლა, რამე დაგიშავა ამ ქალაქმა? რა არ დამიშავა, ფეხსაცმელები დამიშავა. შარვალი დამიშავა, თეთრი რაჩევიცის უღელაფერი დამიშავა. აბა, არ დამიშავა? ბიჭო, არ ნაწამეუანა ეს? ეს უნდა დემეტოვები აბა და შენ ნაწამე მეყვანე? არა, არც მე არ ნაწამეუანე. რაღა დროს ჩემი ჟღანაობა არის? მე 14 წელი დავახურდავე უკვე. მეგობრებო, მოგეხსენება დედამიწა წინ მიიწევს. და ჭიათურაშიც გავარდა ხმალო, მარე მაღარუელებს რობოტები ჩაანაცვლებენ. კაი ბიჭო, რას გაგიკეთებს თვალი რობოტი მაღაროში? რატო უნდა დალიოს ბიჭო, რობოტმა ვერ გევიგებე. რობოტი რომ მაღაროში ჩავა, იმას დალევა რაფრა უნდა დაუშალო. კარგით, სანამ ქართული გაშის თვალი ჭიათურელი რობოტები ჩაგვანაცვლებენ, გადავიდეთ მინიატურებზე. მოდი ვნახოთ ჭიათურელი ხელოსანი. ამ გვირაშ ვერაფთ ვერ გაგიკეთებ ჩემო ძმიშვილო. მოდი ვნახოთ ჭიათურელი მამაო. გამარჯობა მამაო. აპარაცოდები დევიმატეთ. ისევე ვიტყუეფი. მეგეტევება. კიდე დედას ფული მოუპარე. მეგეტევება. მეგეტევება, მაგრამ საწვალებელი არ. მამაო, კიდე TikTok-ს ვსკროლავ. მეგეტევება, მეგეტევება. ეგ თუ არ მეგეტევა? მამაო, იმ საჩხერელბიჭს დავშორდი. ჰა, არ გეინახდა სამოთხე? მოდი ვნახოთ ტიპური ჭიათურელი ქალების დიალოგი. გოგო, რაღაცის თქმა მინდა და თან ვერ გეუნები. თქვი მერე შეხალო. საყვალელი ყოლებია ჩემ ქვარს. დედა ეგო ცხენ პიროკაციე კი. არა, იცი რა კარგი გოგო არის. სუფთა, სუფთა თქვი არა, პრავსკი კი არ არის ეიმაც. ახლა ვნახოთ ჭიათურელი რაპუნცელი. რაპუნცელ, რაპუნცელ, ჩემო პრინცესა. დითხნიანი ლოდინის შემდეგ მოვედი შენი პრინცი. ჩამომიშვი ნაწლავი რომ ამოვიდე. უი მე. დაიწვა რაპუნცელ ტყეთანაზე შენ დაბადება. ეხა უნდა გადაგეხოთ თმები. მე დრო გაგეხსნა. ამოდი ბიჭო, გებით არ დაბეძებ. და ბოლოს ჩვენს გამოსვლას დაასრულებთ мама ჩემი სიტყვებით, როცა ჩვენ პირველ გამოსვლას ტელევიზორში უყურა. ე, ზიოი. ქვენს წინაშე იყო ქალაქ ჭიათურის გუნდი შავი ოქრო. გუნდი შავი ოქრო გაწეული დახმარებისთვის მადლობა სუხთის ქალაქ ჭიათურის მერს ბატონ გივი მოდებაძეს.